სალამ მეგობრებო, როგორ ხართ? დაგიბრუნდით Minecraft-ის ვიდეოთი, როგორც შეგვირდით. დავიწყოთ მოკლედ. ბლა-ბლა-ბლა აღარ ვლაპარაკებ. Create server. ხო სწორედ შევედგი. Create new world. Create server აღარ იყო და. Survival create hardcore. Hardcore ვითამაშოთ. წესები ვიცი. Hardcore ხო იცი ხა რა მიკაცი MG ზალად ყველა უყურებთ. მოკლედ მეგობრებო, ორ გამომწერზე ვარ თქვენი. თუ სამზე ზუსტად აღარ მახსოვს ორზე. და დიდი მადლობა ამისთვის. მაგრამ იქნებ ავიდეთ 10 გამომწერზე მაინც, ან 5-ზე ამ ვიდეოთი. გთხოვთ. და გამოეწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო, რომ გამოვიდეს შემდეგი ვიდეო. დავიდეთ კლდეზე მინდა სახლი რო გავაკეთო. არ ვიცი რამდენად შევძლებ. მოდი ახლა ჩვენ წავიდეთ, ასე ნელ-ნელა ჩავიდეთ და გოჭები და რაღაცები ავიღოთ. უბრალოდ საჭმელი მოვიპოვოთ, იმიტომ რომ დაგვჭირდება აუცილებლად. მოდი ახლა ეს ასე. და თავის საფარი გვინდა პატარა რომ დაღანდება და საწოლი გვინდა აუცილებლად. იქ რა ხდება? აი არაფერი კაი. მოდი აქ რა საჭმელი მინდა. ბევრი დაწერთ ხარ კომენტარი ამ დროი Minecraft-ია. ეს წამით მეგობრებო საქმე აქვს რაღაც. მოკლედ მეგობრებო რაღაც საქმე მქონდა ისეთი პატარა და განვაგრძელეთ. ახლა ვიდეოს გადაღება. პოზის ვიდეოს გაწყვეტისთვის ხო. так, ცოტა საჭმელი მოვიპოვოთ და ეხლა ჩავალთ ქვემოთ რომ სახლი თვის ადგილი ვნახოთ. იმიტომ რომ ნელ-ნელა დაღამდება, ნელ-ნელა რა მალე დაღამდება უკვე. ხევისაც მოვჭირთ, კარგია. так, ჩავედით. წავედით, არა, კლდეზე მინდა რა სადმე ეს სახლი. დაბენდოთ, ვიცი. აი ცოტა ქვემოთ ჩავუწევთ და მგონი კარგი ადგილია. წინ მანათებული ესე იმას არ მინდა ხა ბევრი ტყუით რომ რა უჭირდო რომ ზემოთ გაკეთებ ეს სახლი, მაგრამ არ მინდა. კლდეზე ვაკეთებ ვიცი, მაგრამ ხა ეგრე კლდეზეც არ მინდა. კარგად ვნახავ მეგობრებო და რაღაც ცოტა მოვკეთები, ანუ საწოლს დავითრევ. სახლის ადგილს ვნახავ და დაგიბრუნდებით რა. არა, ერთ წამით. აი იქ არის კაი ადგილი. აი მაგარი ადგილია. წავედით. ეს არ ჯამდება. აი ადგილი. აი ზუსტად აქ გავაკეთებ ჩემს სახლს. ეხლა მეგობრებო, დავიწყებ გასუფთავებას, მიწისას ბლოკებს დავითრევ რაღაცებს. საწოლს და დაგიბრუნდებით რა, იმიტომ რომ მოსაწყენი იქნება ცოტა. კაი, წავიდით. მოკლედ მეგობრებო, ესეთი სახლი გამოვიდა დავამთავრე და ვისაც გონიათ რომ survival-თ კი კრეატივიტზე გადავიდე, ესე ვაკეთე, მართლა არ გამიკეთები ეგრე. რაც მომრჩა გადავაგდე, იმიტომ რომ აღარ მჭირდებოდა და ნუ ცოტა რაღაცები მომრჩა და გავისუფთავე მთლიანად ინვენტარი. ხო და თითები დამაგრდა იმდენი რაღაცები გავაკეთე აქ თორჩები და ნერვების დამეგრე, იმიტომ რომ აი საოცარ დიდი დრო მოუდა ამის გაკეთებას. ხო, ეხლა შიგნიდან განახებთ რა რა არის. ერთ წამით ჩემ ტელეფონს დაურიო. შევედით. так, ესეთია. სახლი აივანიც არის, აივანიც გავაკეთებ. სახლში ხო ჯერ ესე ამაცებს გაკეთებული. მერე აქ ახვალ ჩვეულებრივად. და გავხვალ ტერასაზე, ესე აქ პატარა სკამებს გავაკეთებ მე, მაგრამ ეხა მართლა აღარ შემეძლო მაგდენის გაკეთება და ეხა კიდე წავედით საჭმელი მოვიპოვოთ და მერე დავამთავრებ ვიდეოს, იმიტომ რომ მართლა დავიღალე. უბრალოდ მართლა, ანუ თუ არ გჯერათ არ გამიკეთებია არაფერი კრეატივზე საერთოდ, აი არც კი გადავსვლა და არც კი გადავალ, მაგას არ ვიკადრებ. ტელეფონი ცოტა ხანში დამიჯდება. ამიტომ ცოტა ხანიც გადავიღებ ვიდეოს და მერე всё. ხო, შაბათია და სამი საინო არ მაქვს, მაგრამ ადრე უნდა დავიცდე. წავიდ აქ სკრიპერი ყოფილა. სკრიპერ, აუ ახარ კერძო ზომბი უკვე სახელი შემიშალა. აუ, ნერვი მომეშალა. წავიდ ახლა აქეთ. არა, არ კი ამჩავარდი. მაგრად მიჭედავს რა, ეხა ეს. უბრალოდ აი, ჩემი პატარა ძმა არ მასლია და მარტო ოთახში გავედი. ვიჯექი 1 საათი ზუსტად და ამას ვაკეთებით. რომ მეტნაირად როგორ აგიხსნათ, რომ არაფერი არ გამიკეთებია კრეატივზე, საერთოდ არ გადავსულო რა მართლა. კაი. საჭმელს დავითრიეთ. წავედით. იქით არ გადავალ, იმიტომ რომ მეზარება. ზომბი დავკლათ. დავკლათ ზომბი, დავკლათ. ესეთი ის მაქვს, რა ქვია, ჩაფკუტი მაქვს. ხილის რამე როგორ რაღაც გავაკეთებ. კინა. კინა, თუ რაღაც. ავიღეთ ესეც. ვა, ცხვარი რა ვახარ ზო. ხორი დავკლათ ახლა. Minecraft. დავედით. დავკლათ კოჭიც. სიგურო წინა ვიდეოში შეიძლება არ გამოვიდა ესეთი კარგი. იმიტომ რომ ბევრი ბოდიალე ხო და ცხენი. ბიჭო, ცხენი. ხო რა დაუნაგივი არ მაქვს. სარარო ცხენო. აუ მეტა გირი მქონდეს ცხენო. აუ ჩემი ოცნება ცხენი ხო არ ვანდაო. ცხენო, მოდი, ცხენი. შემთხვევით დავაწყე. არა, ბოდიში ცხენო, ბოდიში ცხენო. მეგობრებო, ეს ცხენი რომ მოვითვინიებთ, არ ვიცი, გავათამაშებ რაღაცას. ეს ცხენი მოიცი ეს ხო? მოვითვინიერი. არ ვიცი, არ გავათამაშებ. გავათამაშებ, კაი. თუ აღოთ 5 გამომწერზე, გავათამაშებ. კვარას ხელმოწერე მაიკას. ყველა ძვირფასი რაც აქ. ორი მაგდით ჩემს დავტოვებ. ხო არ გადავ მოვითვინიერი ცხენო რა ვახარ. მაგარია რა. კაი, აღარ მაინტერესებს ცხენო. არა, ცხენო დავიხმარე, ცხენი. აუ მიყვანე ხელა. აუ რა შეგჭირდება ეს ცხენი, როცა ვაფშე არაფერში არ გეხმარება საერთოდ რა. წავიდით. ადი ცხენო დამეხმარე. აღარ მჭირდება შენი დახმარება რა. ვახ. ევროს მამის სახლი ნახე რა მამის სახლია. მასალები აღარ მეყო, ისინი ვერ გავაკეთებ. ეს რო გატეხო. რა შემჭირდა. მე დავამთავრებ ამას, უბრალოდ ეხა მასალებიც აღარ მეყო და თან ნერვები აღარ მეყო რა მეგობრებო მართლა. ცხვარო! წავედით. ოპა! ო, მოდი ცხენის დავკლათ რა, ნერვებს ვიშლის. მოდი აქა, არჩა. წავიდა. არა, წყალში რა გადავარდე? მართლა მაქვს კვარას ხელმოწერილი, მაგის სულ შესაძლებლად. თუ გინდათ ვიდეოს ბოლოს გაჩვენებთ კიდევაც კვარას ხელმოწერილი. ავიტყობი მეგობრო, ავიტყობი. მალე გავიტყვა. მოკლედ მეგობრო, საჭმელი მოაგროვე. რაც ესე ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო. დავიზიანეთ ახლა, აუ, უბრალოდ რა ლამაზი ტერასა გავაკეთე, ნახეთ. შეხეთ, აი ეს არის საოცრება, აი ეს არის საოცრება. ქაიხედები და დაინახა უშიც მაგარ რაღაცას. ნახეთ რა მაგარი სახლი გავაკეთე, რა ლამაზი სახლი გავაკეთე. მე მეგობრო, ამის გაფართოება შეიძლება, რა თქმა უნდა. ემდაება. დაიკეტე. კი ხო და აი აქ, აი ზუსტად აქ. აი ესე გავიყვან კიდე. წინ ესე წინ რა გაიყო და ესე გავიყვან. აქ ესეც გავიყვან, აქეთ გავიყვან, სტეკლო რა გაიყო და მინას ჩავსვავ. იქით მხარეზე და რაღაც ცხოველები და ფრინველები წყალს გავაკეთებ აკვარიუმს, მე ფუტკრების სახლს, ანუ გენიუს, მეგობრებო. მაგარი ვარ რა, მაგარი. ზომბო გადი. ზომბი შემომივარდა. აუ, მეგობრებო, მიშვენ. წავედით. სულ მე ზომბი გავავად რა დავკალი სახლს მე. მეგობრებო, ეხლა გაჩვენებთ ამ ვიდეოს გავთიშავ. მოკლედ ჩემს კვარცხლეს ხელმოწერილ მაისურს, რომელსაც გავათამაშებ თუ ავალ 5 გამომწერზე. 5-ზე ან 10-ზე გავათამაშებ, აუცილებლად გავათამაშებ, მეგობრებო. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. აი ესეთი ლამაზი სახლი გავაკეთე, ცოტა ვიბოდელი და საჭმელი მოვიპოვე და შემდეგ ვიდეოში კვირდებით უფრო შეიძლება გავტიხრო, ანუ გავტიხრო რა. გაფართოვებაზე არ დაკვირდებით, იმიტომ რომ შეიძლება ვერ გავაფართოვო, მაგრამ იქითა კუნძულზე გადავალ თუ სადღაც ჯანდავაში. და აი ესეთი ლამაზი სახლი დატყვით უბრალოდ, რაც დღეს გავაკეთე. ჩემი ძმა პატარა ძმა არ მასწითა და იქ სახლში გავიდა, ზუსტად 1 საათი ვაკეთებდი ამას. ანუ მართლა მაგრად დავიღალე, ეხლა ეს უნდა დავამონტაჟო, უნდა შევადგინოთ გადავაბა ეს ვიდეოები, იმიტომ რომ ნაწყვეტი მაქვს და ანუ დავამონტაჟო და ხვალ სკოლა ადამანები თავი. მოკლედ, ეხლა გაჩვენებთ ხელმოწერილ მაისურს. სახეს არ ვაჩენ ჯერ, მაგრამ მაისურს გაჩვენებთ რა. კვარცხლეს მაისურს. თუ ავალთ ზუსტად 10 ნოემბრამდე, 10 გამომწერზე. ეხა 5 ცოტა, იმიტომ რომ 5 2-ზე ვარ უკვე, 3-ზე, 2-ზე გონი ხო და 5 ეგრევე მარტივე და კვარცხლეს ხელმოწერილ მაისურს ეგრე ვერ გავათამაშებ. ამიტომ 10-ზე რო ავალთ, ზუსტად 10-ზე რო ავალთ, 10 გამომწერზე, ეგრევე გავათამაშებ. წესები ეხა. წესები არაფერი არ არის. 10 ნოემბრამდე ავიდეთ 10 გამომწერზე და ვათამაშებ კვარცხლეს ხელმოწერილ მაისურს. ვსო. დღეისთვის სულ ეს იყო. კარგ დღეს გისურვებთ. ეხა ფოტოს ვაჩვენებ აქ, გავთიშავ და სო რა, კარგ დღეს გისურვებთ.